მოგესალმებით, მეგობრებო. საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად ლაბირინთების ეთერშია. მაგდელენ სიუჟეტების წინ ქუთაისელის სპორტსმენების შესახებ. არიან სპორტსმენები, რომელთაც საქმიანობა ჩვეულებრივ მოგდანთან ყოველდღიურობას სცილდება. ისინი ხალხში ლეგენდებად რჩებიან. სწორედ ასეთი პიროვნება გახდათ სწორუპოვარი ქართველი ველომრბოლელი ომარ ფხაკაძე. ომარ ფხაკაძე 1584 წლის 12 აგვისტოს დაიბადა ქალაქ ქუთაისში. საგზატკეცილო ველურბურაში ვარჯიში 15 წლის ასაკში მწვრთნელ ჯონდო მეფისაშვილის ხელმძღვანელობით დაიწყო. პირველდით წარმატებას ომარ ფხაკაძემ საბჭოთა კავშირის ხალხთა მესამე სპარტაკიადაზე მიაღწია, სადაც გაიმარჯვა და ოქროს მედალი მოიპოვა. მიმდინო წლებში ომარ ფხაკაძემ კიდევ უფრო დიდ სარბიელზე მიაღწია წარმატებებს. 1965 წელს გახდა მსოფლიო ჩემპიონი, შემდეგ ვერცხლის და ბრინჯაოს პრიზიორი, მიოცი ოლიმპიური თამაშების ბრინჯაოს პრიზიორი მიუნხენში. იყო მე-18 და მე-19 ოლიმპიადების მონაწილე ტოკიოსა და მექსიკოში, საბჭოთა კავშირის 10-გზის ჩემპიონი, 2-გზის მეორე და მესამე პრიზიორი, საბჭოთა კავშირის თასის 4-გზის მფლობელი, გერმანიის კოპენჰაგენის, ამსტერდამის ტურის საერთაშორისო ტურნირებში გამარჯვებული. მსოფლიოს 4-გზის რეკორდსმენი, საბჭოთა კავშირისა და საქართველოს წლის საუკეთესო სპორტსმენი 1975 წელს, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი, საბჭოთა კავშირისა და საქართველოს სპრინტერთა ნაკრები გუნდის მწვრთნელი, საქართველოს ველოსპორტის ფედერაციის პრეზიდენტი. მისი სახელი მინიჭებული აქვს თბილისის ცენტრალურ ველოდრომს. 1975 წლის სექტემბერს ომარ ფხაკაძემ იტალიელი და ფრანგი სპრინტერების ჰეგემონია დაამხო. ამ დროს ესპანეთის ქალაქ სან სებასტიანში მსოფლიო ჩემპიონატი გაიმართა. ნახევარფინალში ომარმა საფრანგეთის სიამაყე, საპატიო ლეგიონის ორდენის კავალერი დანიელ მორელონი დაამარცხა. ფინალში კი იტალიელი ჯოვანი ტურინის ცილია და კვარცხლბების უმაღლეს საფეხურზე ავიდა. თუმცა ჩვენს ველოსიპედისტის ყველაზე დიდი აღიარება ესპანეთში ვერ იყო. 10 სექტემბერს, როცა სან სებასტიანში მან ფინალური შეხვედრა მოიგო, მისგან ძლიერ იტალიელ ჯოვანის სამშობლოდან აცნობეს. ვაჟიშვილი შეგეძინაო. ტურინი ვაჟკაცი იყო და ვაჟკაცობის დამფასებელი. თავის ახალშობილ ყმას ომარი დაარქვა. 1975 წელს სან სებასტიანში მსოფლიო ჩემპიონების მოპოვების შემდეგ შინომ დაბრუნდა. ომარი ცეკას პირველ მდივან ვასილ ჟავანაძის მოუწვევია. გამომშვიდობებისას რას მთხოვო უკითხავს რესპუბლიკის ხელმძღვანელს. კარგი იქნება თბილისში ველოტრეკს თუ აგვიშერებთ, უპასუხია ომარს. ეგ არ არის ცინელი საქმე, კიდევ ვმთხოვე რამე. აქტიური სპორტი და რომ წამოვალ იმ ველოდრომზე მომუშავეთო. არადაუბინოების გამო მაშინ ომარ ფხაკაძე ნათესავთან ათევდა ღამეს. მსოფლიოს ჩემპიონის თხოვნა მართლაც დააკმაყოფილეს. 1975 წელს თბილისში გაიხსნა ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო ველო სტადიონი. ერთხელ თურმე ფრანგი სპორტსმენისთვის, მორელონისთვის უკითხავთ, როგორ უგებთ ფხაკაძესო? მას ჩასცინებია და უთქვამს: მე ხომ მარტო რცეს ვსვამო. ომარ ფხაკაძეს კი თამადობა უყვარდა. თავიდან თუ არ დანიშნავდნენ, ბოლოს მაინც ის ამთავრებდა სუფრას. პირველობისთვის, მეგობრობისა და სიყვარულისთვის იყო დაბადებული. კინორეჟისორმა გიორგი შენგელაიამ ომარ ფხაკაძეს ხარებას როლის განსახიერება შესთავაზა ფილმში „ხარება და გოგია“. ბევრი უყვარა ომარმა, რაღა დროს ჩემი არტისტობაო, მაგრამ არაფერი გამოუვიდა. სამაგიეროდ დაუვიწყარი სახე შექმნა კინოში. რეჟისორმა საოცარი სისუსტით განსაზღვრა ომარისა და ხარებას ხასიათის განუმეორებელი მსგავსება. ასე შემოგვინახა კინოფილმა არამარტო ლეგენდარული სპორტსმენის სახე, არამედ მისი რაინდული ხასიათი. საველოსიპედო სპორტის ვეფხვი, ომარ ფხაკაძე 1993 წელს უკურნებელი სენით შეპყრობილი, სიცოცხლის ბოლო დღეებს რომ ითვლიდა. თურმე ვაჟიშვილს შეეჭიბრა მკლავჭიდში და აჯობა. თითქოს ყოველთვის სურდა დაემტკიცებინა, რომ სიკვდილს არ ნებდებოდა. სამწუხაროდ ქართული სპორტის მშვენება 48 წლის გარდაიცვალა. ამ ქვეყნიდან უძლო წასვლით სპრინტის მეფემ ბევრი ადამიანი დაამწუხრა. როცა გამბობთ სპორტსმენისგან, როგორ იქნება ლეგენდა? პასუხი მარტივია. საშეჯიბრო მიღწევებთან ერთად როგორ თესავდეგის სიყვარულს და რამდენი ადამიანის გულში დაიდობინა. ყოველივე ამის გათვალისწინებით კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ომარ ფხაკაძე ლეგენდაა. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწერთ ჩვენი არხი. საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად YouTube-ზე და Facebook-ზე.